ყველასთვის ძალიან მტკივნეული თემა არის და მეც ადრე მისაუბრია, ნაცნობები რო არ გილაიქებენ სტორებს და უცნობები რო გიკულებენ და გიკომენტარებენ კარგ რაღაცეებს, რაც არის ძალიან ხშირი შემთხვევა, არ ვიცი შენ როგორ გქონია რა გამოცდილება. მე ძალიან დიდი ხანი მაწუხებდა, იმიტომ არა რომ ლაიქებზე ვგიჟდები, ოღონდ მართლა, უბრალოდ ელემენტარულია რომ ჩემი და ქალი, ან ვინმე ადამიანი ვისაც ვიცნობ, ან არ ვიცნობ, ანუ მე გიჟივით ულაიქებ ყველას ყველაფერს, რაც მომწონს. გთხოვ ამიხსენი, რატო ხდება ეგრე, რომ აი შენ მეგობარს არა აქვს იმის ერთი წამი, რომ შენ გული დაგიფიქსიროს. მართლა ვერ ვიგებ, ჩემი და ქალებიც ძალიან ძალიან ახლო და ქალები არ შეპოდნენ და გავაიასნე ეს ამბავი, რომ მეთქი ანუ მართლა პერსონალურად ვიღებ ხალხო და ცუდად წავა მგონი მაგაშია პრობლემა. არა, თვითონაც აქვთ მაგის მოლოდინი ხვდები და ვინ გითხრა რომ აქვს ვინმეს მაგის მოლოდინი? ყველას აქვს, ყველას აქვს, შენ არ გაქვს მაგ. არა. მე რო არაფერი არ დაგიგულო, შენ პრობლემა არ გექნება? Tell me that. I swear to God, I'm not trying to be mean, მაგრამ მართლა არ ვამოწმებ. არც მე არ ვამოწმებ, მაგრამ That is a lie. აი, ღმერთს ვიცავ არ ხალხო, ჩემი sorry view-ებს არასდროს არ ვამოწმებ. მე გიგულებ, მაგრამ მე იმიტომ კი არ გიგულებ, რომ არ შეიშალო, იმიტომ რომ მართლა მეცინება რაღაცაზე. მართლა რომ გეცინება და მართლა რომ ხო, თუ არ თუ პრობლემა იმაშია. ჩემი არაფერი არ მოწონს და ჩემი არაფერზე ხო, ანუ იმენა გააჯვი. ელემენტარულია, რომ ჩვენი მეგობრები დავასაფორთოთ რაღაცნაირად და როცა აი ესე ძალიან ციფრულ სამყაროში ვართ, ხო, ანუ დეპეშით გულს ვერ გაუგზავნი და მიადე ხო ეს ჩემი ისა თითი ძალიან რთული არ არის.